Ministrთა კაბინეტში განხორციელებულ ცვლილებებს ქვეყნის პირველი კანონმდებელი აფასებს. Ირაკლი ყობახიძე ამბობს, რომ სტრუქტურული რეორგანიზაციით მთავრობის მუშაობა გაცილებით ეფექტური იქნება. Premier-ministris mier shemotavasobuli strukturuli tsvlilebebi emsakhoreba mtavrobashi martvis sistemis ratsionalizatsias efektianobis kide upro amagleba sakhidan gamobinare chven miwesalmebit im sulis ketebas romelsats epusneba premieris es initsiativa rats chekhoba sagadro gadatsqvedilebs personalur gadatsqvedilebs romelis chekhoba konkretulad finansta saministros da shinagan sakhmeta saministros fikrob rom orive kandidati shaesabameba im magal motkhonebs romelsats unda pasukhobdes rogorc shinagan sakhmeta ministri ასევე ფინანსთა მინისტრი და მე ვფიქრობ რომ ამ ორი კანდიდატის დამტკიცების შემთხვევაში და მე დარწმუნებულია რომ პარლამენტი მათ დობას გამოუცხადებს გაიზრდება როგორც ერთი ისე მეორე უწყობის მართვის ეფექტიანობის ხარისხი. მთავრობის საკადრო პოლიტიკას აფასებენ ევროპულ საქართველოსში პარტიაში ისევ არა ფორმალურ მართვალზე საუბრობენ. Თუ კი მოხდება 4 სამინისტროს რეალურად ოპტიმიზაცია და მოხდება ადმინისტრაციული ხარჯების დაზოგა, რასაც სხვადასხვა ძალიან დიდი ხანია ხელისუფლებას თხოვდა ევროპული საქართველო, ამას ხოლმე მხოლოდ მივესალმებით, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს რეალურად თანხების დაზოგა და ეს თანხები უნდა იქნეს აკუმულირებული სოციალური პრობლემების და ზოგადად საგადასახადო ლიბერალიზმის კუთხით. რაც შეეხება თავად საკადრო გადაწყვეტილებებს, აი აქ ვფიქრობ, რომ მართლაც ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს თავის გადაწყვეტილება. ფაქტია რომ ჯერ კიდევ ბიძინა ივანიშვილის მიმართ პერსონალური ერთგულების გძნობა არის მთავარი კრიტერიუმი დაწინაურების, წახალისების და იერარქიულ საფეხურებზე წინ გადაწევის თვალსაზრისით. სამინისტროების რაოდენობის შემცირებას დადებითად აფასებენ ახალ პოლიტიკურ ცენტრში, თუმცა გირჩი წარმომადგენლების თქმით, მთავარია დაზოგილი თანხა ისევ ბიუროკრატიას არ მოხმარდეს. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, ჩვენ ყოველთვის ვამბობდით და გიშჩის პოზიცია იყო რომ ბიუროკრატიის იმდენად შემცირება შეიძლება ჩვენს ქვეყანაში რომ შეიძლება ბიუროკრატიის შემცირება უკვე ეკონომიკაში ბიზნესის კუთხითაც აისახოს, ბიზნესის გადასახადებიდან გათავისუფლების კუთხით, რაც რეალურად გამოიწვევს ეკონომიკის სწრაფ ზრდას, მეტ სამუშაო ადგილებს და ზოგადად ცხოვრების გაუმჯობესებას. სწორედ თუ ბიუროკრატიის შემცირება მოხდა ამ ბიუროკრატიის ხარჯებით, სხვა ბიუროკრატიული ხარჯების გადანაცვლებით, რეალურად არაფერი არ შეიძლება და ყველა რგოლში უნდა მოხდეს აუცილებლად ბიუროკრატიის შემცირება. ჩვენი ეკონომიკის განჯასაღების პირველი წამალი არის აუცილებლად ბიუროკრატიის შემცირება. ქართულმა ოცნებამ ამ ცვლილებებით აღიარა, რომ მთავრობის მუშაობით თავადაც უკმაყოფილოა. ასეთია ნაციონალური მოძრაობის შეფასება. პირველ რიგში ეს მასშტაბური ცვლილებები, როგორც სტრუქტურული, ასევე რაოდენობრივი მინისტრებისა მიანიშნებს იმაზე, რომ ქართულმა ოცნებამ აღიარა თვითონ არის უკმაყოფილო მთავრობის მუშაობით და აღიარა ის პრობლემები არჩევნების ჩატარებიდან უახლოეს პერიოდში, რაც ქვეყანაში არსებობს. რაც შეეხება კონკრეტულ პერსონალიების ცვლილებებს, მაგალითად სამწუხაროდ კრიზისების მართვის საბჭო იქცა მოხსნილი მინისტრების თავშესაფრად და დასაქმების ბიუროთ, ასევე გაუგებარია რა პრინციპით უნდა შეუერთო ერთმანეთს სოფლის მეურნეობა და გარემოს დაცვის სამინისტრო, არანაირ ლოგიკაში და არგუმენტებში ეს არ ჯდება. ლეიბორისტულ პარტიაში კითვლიან, რომ ამით ხელისუფლებას სხვა ხმაურიანი თემების გადაფარვა სურს. ცდილობენ საზოგადოება შეიყვანონ, ან მოატყონ კიდევ ერთხელ საზოგადოება, რომ ეს განპირობებულია და გადაიფაროს თემები, ეს გახლდება მომავალი მინიმუმ 1-2 თვის სასაუბრო თემა. განთავისუფლება დანიშნა, კადრების შეცვლა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ამით ცდილობენ თემის გადაფარვას ის წარუმატებელი არჩევნები. სტრუქტურული ცვლილებების შედეგად 18-დან 14 სამინისტრო დარჩება. მინისტრთა კაბინეტს კი 6 მინისტრი დატოვებს.